როცა ადამიანი მოდის ეკლესიაში, ვთქვათ, აი პირველად მოვიდა ადამიანი ეკლესიაში. ერთ-ერთი რასაც ჩვენ ვეუბნებით ახალ მოსულს, რომელიც ეხლა იწყებს სულიერ ცხოვრებას. გარდა იმისა, რომ მას სწორი სარწმუნოება უნდა ქონდეს, უფრო სწორედ ყოვლადწმინდა სამება ღმერთი წამდეს, რომ ეკლესიის წევრი გახდეს, იყოს აღსარებელი, მაზიარებელი და ასე შემდეგ. ჩვენ იმას ხაზგასმით და იკითხოს წმინდა წერილი, წმინდა მამები, ხაზგასმით ვეუბნებით, რომ სამრევლოს ორგანული ნაწილი უნდა გახდე, თუ ამას ვერ შესძლებ, შენი სულიერი ცხოვრება უკიდურესად ხარვეზიანი იქნება. ვერ შესძელი ინტეგრირება ეკლესიაში. და ჩამოყალიბდი ინდივიდუალისტურ ქრისტიანად, რომელიც არ არის ქრისტიანობა. ქრისტიანობა პიროვნებებს შობს და პიროვნება იშვება მხოლოდ იქ, სადაც არის ურთიერთობები. ურთიერთობების გარეშე პიროვნება არ იბადება. ის პოტენციაში რჩება განუვითარებელი ადამიანში.